მოგესალმებით, მე ვარ გუგა კირველიძე და ეხლა ჩვენ ვართ ლილო არენაზე, სადაც ხდება ძალიან საინტერესო რაღაცეები. ნახეთ, როგორი გაშავებულია გზა. აქ ტრაქტორი მუშაობს და ეხლა ველოდებით, რომ მოვიდეს ასფალტის მანქანა. ეს ნიშნავს, რომ უნდა დაიწყონ ასფალტის დაგება. ეს არის სანდრო ლომაძე. ბევრი იცნობს. ლომაძეს მაგრაციო. რაღაცა უცნაური ფერის სპორტის რო დადის ხოლმე. მოკლედ, ლომაძე არის ერთ-ერთი ბებერი ქართველი სპორტსმენი, რომელსაც გული შესკივა ქართულ ავტოსპორტზე და ცდილობს, რომ რომელსაც უცნება აისრულა, ნაცვლად 16 წელი მივდიოდით აქამდე და მივედით როგორც იქნება. შენ ხარ ლილო არენას მარკეტინგის მენეჯერი? თუ ისე აკრე. აუ, არ ვიცი. დამხედველი. არა, მაგ გულისული თაქვა. მოგუყევი, აბა დღეს რა ხდება და რა იქნება და რატო დავარ დილის 8 საათიდან არ. ხო, აი ის არის რომ მოკლედ გამოგვივიდა მზე, როგორც იქნა +5 გრადუსი ხდებოდა მზე. ხო და ეს +5 გრადუსი იმას გვაძლევს რომ ვიწყებთ საფარს რა. აი კაგაც გუშინ მეუბნებოდა ერთ მეგობარი რომ შარშან რა, აი ვიდექით მე და მეულდა და იმას კოლავდით ამ გზას რა, ეხა რაც არის რა და შეთაგინება შეიძლება ეთერში? კი, კი. გავატუე. მთელი საქართველო ფიქრობს, ეს ორი გამოშტერებულიო რა, რა საკეთებს. და აი რეალურად აი ამას ვაკეთებ და რა გავედით რა, უკვე ფინიში ერთ კვირაში უკვე. პრინციპში წრე შეიკრება. წეგან შეც უსმენდი ასფალტში, რომელმაც თვის ბოლოს უჭვილ დავამთავრებო და რა ვიცი, ნახოთ რა, მაგალი რაღაცა გამოგვიდა ძალიან საინტერესო. მე უფრო მეჩქარება ვიდრე თქვენო, ეგეს თქვა. მოიცით ეგ რას ნიშნავს? ხო, ძალიან ბევრს. მან თქო იცი რა თემა რა, რაც რო ნაკლები დღე იმუშავოს, მე ნაკლები დაეხარჯება და მაგმოჭი ურჩევენ მეტი მოგება. ხო და რა ვიცი, 2 აპრილს გახსნა გვაქვს, სტაცი დრიფტის ხსნით სეზონს. ძალიან საინტერესო სეზონი. ხო, 2 აპრილს იქნება საქართველოს დრიფტის ჩემპიონატის პირველი ეტაპი და შესაბამისად ლილო არენას ოფიციალური გახსნა. ხო, საინტერესო სეზონი გვექნება, ძალიან ბევრი სამოყვარულო შეჯიბრი გვაქვს, რა 38 კალენდარში თუ არ ვცდები და პროფესიული გვაქვს 12. მოკლედ ჩაბატკვირა ვაფშე არ გვაქვს თავისუფალი. კიდე რა ვიცი, რა გაინტერესებს მითხარი და მოკლედ. ისე შენი აზრი შეიძლებაა, ეხა მაგის თქმა რომ 2 აპრილს იქნება ჩემპიონატი და გახსნა თუ? რატო? თუ მე გიგი დაგვიწყებს რომ თქვენ მე არა, კალენდარი შოუს მყარავთ და რაღაცეა. კალენდარი უკვედებს შესაბამისად. ა კალენდარი მეებს, ხო, ბაზარი არ არის, კალენდარი. ფედერაციის კონტ შეგიძლია შეხვიდე და ნახოთ რა უკვე რა, ეხა კიდე დაემატა გუში, დაემატა კიდე სამი სამოყვარულო შეჯიბრი და რა ვიცი, ნახოთ რა იქნება. აი ამ გვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ. ხო. აი ესე იგი, დრიფტი იქნება. ხო, ახალი სახეობა გვაქვს კიდე იმის, რა ქვია. მოკლედ, ცხულთარბოლა იქნება ძალიან საინტერესო. გუშინ ჩაგეჭრები, ლომაძეს დრიფტი არ უყვარს, ლომაძე არის ანტი დრიფტერი, მაგრამ იქ ქვემოთ აკეთებს უზარმაზარ ტრამპლინს. ყავს რაღაც გაუგებარი რალინი ფიესტა, რომელიც ნახევარი სუბარუა, ნახევარი ფორდია, ნახევარი რა არის კაცმარისის და უნდა რომ იყოს ბევრი ტრამპლინები, გრუნტიანი გზა და მოკლედ რალი კროსის პრინციპი. ამ მოგვიყვარს ხო როგორი პარმები და როგორი რალი კროსები იქნება. აა ძალიან ბევრი ვიფიქრეთ რა მიმართულება გაგვითარებინა რა ფედერაციაში და მივედით იმ დასკვნამდე რომ ხალხს უნდა მაქსიმალურად კომპაქტური შეჯიბრების, სანახაობრივი და ძალიან ბევრი ექსტრემი რო იყოს და ნუ იდეაში რისთვისაც მოწონს ხალხს დრიფტი რა. მივედით იქამდე რომ ყველაზე ახლოს და მარტივად რაც შეგვიძლია ის სამიზნეები რო გასვლის და ევროპის შემოყვანის და ჩვენ ევროპაზე წასვლა და სოფლიოზე არის ის არის დრიფტი. ეს არის რალი კროსი და ეს არის კარტინგი. შესაბამისად, ბავშვთა კარტინგი ძალიან დიდი უპირატესობა ექნება წელს სეზონში, იმიტომ რომ ნაკადი ავტოსპორტის წყდება სამწუხაროდ, იმიტომ რომ ყავს ძალიან ბევრი მოყვარული, რომელიც არ გადმოდიან პროფესიონალურ სპორტში. შესაბამისად, დარჩნენ მოყვარულები და ვერ შეუყვარდა ჯერათ სპორტი, ესე რომ ვთქვათ. აა ბავშვები, რომელიც 20 ბავშვი ყავს უკვე და რა ვიცი, ამ 20 ბავშვიდან მე 15 უკვე საზღვარგარეთი პროვირბოლებს ამ სეზონზე და საქართველოს ჩემპიონატზე დაბრუნდება, პლუს რაღაც პროგრამას მოვიფიქრეთ, რომ კიდე ერთი 30 ბავშვი დაემატოს. და რალი კროსისთვის ძალიან პატარები ვართ, ანუ ჯერ არც ვიცით ამის სიარული და მანქანებიც არ გვიწოვს ხას, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ წყულთარბოლებით, გრუნტი ასფალტი შერეული, რომელსაც მეორე ავტომატურად ალბათ უკვე ან სეზონის ბოლოს, ან მომდევნო სეზონიდან ჩავანაცვლებთ რალი კროსს. და აი რალი კროსი უკვე ბევრად საინტერესო იქნება, იმიტომ რომ იქ 6 მანქანა სტარტავს უკვე და საფარის ცვალებადობა, ტრამპლინიც იქნება, ჯოკერიც იქნება და მოკლედ ძალიან მაგარი სანახაობა იქნება რა. და ანუ თავისთავად არსებულ კატეგორიებს ანუ აღმართასაზრდელ რაცმოც გვექნება თავისთავად და ერთი ევროპის ჩემპიონატი გვექნება რალიში. ევროპის ჩემპიონატი როდის არის? ევროპის ჩემპიონატი არის თუ რაღაც არ დაიქსა ქვეყანა 11-13 იმეში, აგვისტოს.
ესე იგი, როგორც ხედავთ, დღეს არის ისტორიული დღე. ლილო არენაზე დაიწყო. ეს 23 იანვარი არის ისტორიული დღე. ლილო არენაზე დაიწყო ასფალტის დაგება. რასაც ალბათ ყველა ძალიან დიდხანს ველოდით, მაგრამ ყველაზე მეტად ელოდა ეს ადამიანი. მოგიყევი ახლა რა იქნება აქ? პირველში როდის დამთავრდება? ანუ ასფალტის დაგებას უნდა არ უნდა ვერ გააჩერებენ, ან პროცესი ვერ ჩერდება რა, ბმა უნდა იყოს, შესაბამისად პირველი ფენა 5 დღეში უნდა დამთავრდეს, მაქსიმუმ 6 დღეში. მე ამინდს დავალოდებით, როგორც კი იქნება საშუალება, ისე ანუ ესეთი ამინდია საჭირო, იმიტომ რომ არ გაიყინოს კატოკის რაღაც ყალიოს კომათ რაღაც ეგეთი. ანუ ამინდი თუ გადაება, ამინდები ცოტა სიცივეებს აჩვენებს რა, მაგრამ თუ გადაება ეგრევე დავაგებთ მეორე ფენას. თუ არ გადაება, როცა ფანჯერა იქნება. ანუ ვფიქრობ, რომ უკვე ასფალტის საფარის სამუშაოებს მალევე დავამთავროთ, ამ თებერვალში ყველა შემთხვევაში იქნება, იმიტომ რომ ეს მიწის აი აქეთ რო გამოგახედო, ეს მიწა რო პირველ ფენას დაიგებ, ეს მიწა თუ მოიცას, ანუ ამ სტორი იქნება. ო, როცა აცილებ, ო, ასფალტი გვერდზე გადახვედი, მანქანა რო არ დაიმტრის რა, ანუ მიწიანზე შეხვდა, ეს უკან დაბრუნდება, ანუ გაზონზე გადახვალ უკან დაბრუნდება, ესე უნდა იყოს, ანუ ეს პირველი ნაწილი ასფალტის პარალელურ რეჟიმში ბოქსების შენება იწყება, იმიტომ რომ ბოქსების მნიშვნელოვანია როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ მანქანის გასაჩერებას თუ თავი დავანებოთ, ფარია ტრექსსა და მოსახლეობას შორის, რომ ხმაურით მაინც მოსახლეობა არ შევაწყოთ. რამდენი ბოქსი იქნება? 19 ბოქსი იქნება. ხო, რა გაქირავდება? რა არა, ნუ უმეტესი ნაწილი გაქირავდება. ეგრე იქნება, კი, ანუ იმიტომ რომ ნუ მიმდინარე ხარჯებს და რაღაცებს მაინც ეგრო მოერიოს. კიდევ ერთი ხო, რაც უკვე არაერთხელ თქვი, მაგრამ ახაც ვიტყვი, 13 რიცხვი იქნება უფასოდ. ანუ კი, 13 რიცხვში მოდიხარ, ორ შაბათ დაემთხვა უჩავა და ერთხელ შაბათ კი მნიშვნელობა არა, ახლა 13 წუთში მოდიხარ და იცი რომ 13 წუთში არაფერი გული არ ღირს, შემოდიხარ ერთობი რამდენსაც გინდა. რა საინტერესოა? ხო, ანუ იმ მათთვის ვისაც არა აქვს გოლდბარატი და ბიუჯეტი ვერ არის ყოჩაღად, ნუ ესოდინებას 13 გვექნება ყველაზე დიდი შეკრება ხოლმე. ნუ 13 რატო და იმიტომ ჩემი რიცხვია და მინდა რომ ჩემ რიცხვში ხალისობდეს ყველა ისე რა, რომ გული არავის არ დაწყდეს. ასე რომ 13 არის ველკომ. ნუ ისედაც არ იქნება. რა თქმა უნდა, აქ ეს გვაქვს ყველაფერი იქით მიმართული, რომ ყველა შეეძლოს ვარჯიში ნებისმიერ დროს, როცა მოეპრიანება ყალებში, ამიტომ ფასები იქნება ქაური. კი, ანუ გვიანობამდე მუშაობთ, რა თქმა უნდა, და განათებებზეც ტესტს ვაკეთებთ, რამოდენიმე ტიპის განათება ვიყიდეთ, რომ ანუ ზეზე დაიმუხტოს, ყველაზე უფრო ეგ მინდა, ანუ ზეზე რომ დაიმუხტოს აღა მე აი დროს, რომ ხარჯი არ კონდეს, მე ანუ თავიდან იყოს ხარჯი და მე არ კონდეს და განათებული ისე იყოს, რომ ღამის საათებში მოახერხოს იარული და რბოლები, ღამის რბოლები ყველა ვარიანტში გვექნება. მან თორი აზრი არ არის, ღამის რბოლა ყველაზე კარგი, მით უმეტეს ზაფხულში ღამის რბოლა დღე ცხელა. ღამე გავეწობით, აქ ეკრანსაც დავამონტაჟებთ, გეგმაში ესე არის, რომ ყოველ საღამოს შეგეძლოს მოკვიდე და ეკრანზე სულ გავა რაღაც ფორსაჟები, დრიფტები, შეჯიბრებები, რაღაცები, რაღაცეები. მოხვალ, დადგები, ან ბირჟას ვაკეთებთ რა, მარტო დრო თქვა იმ ხალხისთვის, ვისაც გვიყარს აი ეს ამბავი და ამ ბირჟაზე, როგორც ყველა ბირჟაზე უბრალოდ ვიდიოარ და ვიკრებებით, ახლა შეგვიძლია მოვიდეთ და შევიკრიბოთ, ეს მოსვლა და შეკრება არ დაждდება ფული. ანუ აქ შევიკრიბოთ, ფული არ არის. ასე რომ ძალიან კარგი, ახლა გითხარი ასფალტურად დამთავრდება, რამდენ ხანში შეიძლება რომ შემოვიდეთ და ვიბუქსავთ? ლომაძე იმუქრება რომ დრიფტერებს ჯერ არ შემოგიწევდება. ხო, ლომაძე სწორად იმუქრება, იმიტომ რომ როგორც თქვი, მნიშვნელოვანია რომ ბოქსებმა უკვე ფორმა მიიღოს, რომ ხმა ჩააქშოს, ყველაზე დიდი ხმა მაინც დრიფტის მანქანებს აქვს. ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად მე ვფიქრობ, რომ აქ და მხარეს, იმიტომ რომ ქალაქი მეორე ნაწილი არის ქალაქის გაკეთება, აქ და მხარე აპრილში უნდა გავხსნათ, ანუ ჩემპიონატი, დრიფტის ჩემპიონატით იქნება ლილო არენას გახსნა ყოველ შემთხვევაში ეს არის პირველი ეტაპი, ხო? კი, ანუ აპრილში უნდა გავხსნათ და მე კი ბატონო შევესწრო და შევესწრო. მანამდე შეიძლება სატესტო რაღაცები გავაკეთოთ, რომ მოსინჯოთ ეს ასფალტის საფარი რამდენად რამდენად მუშაობს, ვინ მოითმენს ახლა, ვერც ვერ მოითმენ და ვერც ვერა ვერ მოითმენ. ამიტომ რაღაცა შემოსულებს, რაღაცა მინი შეჯიბრებს და რაღაცებს ალბათ გავაკეთებთ. დავარქმევთ სატესტოს და ესე გავაკეთებთ. რამდენი კონფიგურაცია იქნება შენი აზრით? ესე რა, ბაევოი კონფიგურაცია რამდენი იქნება?
რის ძალიან ბევრი პერიოდი დრიფტისთვის რა თქმა უნდა იმდენი კონფიგურაცია გამოდის რომ რამოდენიმე ჯერ დავითვალე აი ესე ისე ისე ასე ისე ისე ნუ 50-მდე რომ მივიდივარ მე თვლას ხო ანუ ყველა ჯერზე შესაბამისად 50-ით რო იყოს მარტო და მეტი არ იყოს იმდენია უკვე რა აი ანუ ყველა ტიპის მანქანისთვის იქნება ხო დაწყებულია ჩაოლებრივი აი 6 ცილინდრიანი ყველაზე ყველაზე დაბიო დრიფტკარიდან დაახლოებული 1000 ხელიზალიანი მანქანა ყველას ეხება თავის საყვარელი ადგილი ალბათ სადაც კომფორტულად ივლის ხო თუ ბარემ ჩემპიონატების დაახლოებით დაანონსებაზეც მივედით King of Drifty იქნება ერთ-ერთი ესეთი სახეობა რომელსაც მე და აგერ ბატონი კირვალიძე გავუძღებით რომელიც იქნება წელს უკვე იქნება 5 ეტაპიანი ხუთივე ეტაპი რა თქმა უნდა ჩატარდება აქ ლილო არენაზე და ხუთივე ეტაპი იქნება ყველა ავტომობილისთვის რა თქმა უნდა ანუ ეს King of Drift ფორმატი იქნება ესე რომ მარტო სიარული იქნება ანუ არ იქნება წყვილში სიარული King of Drift ფორმატში დავალება იქნება იგივე რაც წყვილებში არის ხოლმე დავალება ოღონდ ისეთი ტრასა სადაც ნებისმიერი სიძლავის ავტომობილი შეიძლება გავლოს გარდა ამისა ასევე აქვე ვიტყვი წყვილებშიც იქნება ხოლმე ეს არაოფიციალური მხარე ანუ არაოფიციალურად იქნება ხოლმე დაბალ სიჩქარიანი წყვილები და ასევე ყედა ბატონი პირველზე გავაკეთებთ ამას რომ გავიზარდოთ წყვილებში ომი ვიცოდეთ იმის რომ მე დრიფტის სერიებში რბოლა ვახერხებდეთ ანუ ის რომ რაღაცა მანქანა ყავს რაღაცა სიმძლავრე და ცოტა დაბუხსება შეუძლია და სად წავიდეთ და როგორ მოიქცეთ იქნება ეს უბრალოდ მაგის იქნება ეს მოკლედ ძალიან ბევრი საინტერესო რამე იქნება ნახო დაველოდოთ ბევრი აღარ არის დარჩენილი აპრილამდე პრინციპში 2-2 ხო ალბათ არ ორთვეში ყველაფერი უნდა იყოს მზად ესე იგი პატარა დრიფტი 3-4 იქნება გამზადებული აი ასფალტის მანქანაც გვეწევა ახლა და მელნელა უნდა ჩავიჩოჩოთ და რა ძალიან საინტერესოა ამ გზაზე ძალიან დიდი სიმაღლეებში სხვაობა არის მაგალითად ზემოთ და ზედა და ქვედა მხარეს ვიდეო გადაღებაში და ფოტოებში არ ჩანს მაგრამ რეალურად ხო რეალურად ძალიან ისეთი რა ეგრე მაგარი დაღმართია აი აქ შეიძლება ვიდეოში არ აღიქმება მაგრამ ხო აღმართ დაღმართებია და თუ ტენდენცია მომავალი ზოგადად აქეთ მიდის ტენდენციები ესეთია ძალიან მსოფლიოსი რომ იყოს ესეთი ფილები აღმართ დაღმართები და აი იქ მივიდეთ ბარემ ეს ტრამპლინის აქ იქნება ერთი მოსახვევი რომელსაც ერქმება ბულბოლს ანუ ქართულად რო თქვა ხარეს ჩავსო რა ხო ბულბოლს მოკლედ და აი ავიწყო და ბულბოლს ხარ მოკლედ აი ალბათ რა კამერაში ჩანს ნახეთ კი, ანუ აი სადაც ამ სიმაღლეზე დგას ჩვენ. კი, ანუ ის ფორდი, სადაც არის ეგ არის ბულბოლს, იქიდან რომ მოდიხარ, საკმაოდ სიჩქარით, ანუ გვერდულად ხტები დრიფტისთვის, აი აქ დაბლა ჩამოდიხარ და მოატრიალე კამერა ეს ბეტონებისკენ, აი ეს ბეტონები. ბეტონები დაუყოვა, აი სადაც ეხლა კაცი მიდის, იქ არის ყველაზე ახლოს ბეტონი. ანუ აქედან გადმომხტარი იქ უნდა გაიარო. უნდა დაასტეს ბეტონს. უნდა გაიარო ბეტონთან, ხო? ნუ იმიტომაც არის ბულბული. გაშლილი და დიდი მოსახვევია. და ძალიან საინტერესო იქნება, მაგრამ მაგას მე მგონი ჩოლებრივი 6 ცილინდრიანი ვიცი. არა, ეს აქ არის, ანუ აკაური ამ ტრასის ნიშა იქნება დიდი ოვალი, ანუ აქ და გადმოხტი, ესე წახვედი დიდ წრეზე, აი ხედავ შორს ჩანს იქით. ის ასფალტი. აი ეს თუ ჩანდეს, ეს შავად რაც ჩანს ეგ არის. აი ეს დიდ წრეზე წახვედი წრე დაარტყი, იქნება აკაურობის ნიშა. ანუ ამ წრეს თუ არტყავ, ესე იგი საკმარზად მძლავრი მანქანიდან და საკმარზად დიდი კვერცხები გაქვს. მძლავრად ხარ მანქანაში. მაგრამ აი ბევრი პერემიჩკაა ძალიან. აი ყველგან შეგიძლია, ანუ სადაც კი გაგითავდება სიმძლავრე შეგიძლია. შეუხო. და ისე რომ დრიფტი არ გამო. შეიძლება შეუხო. და მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, შეიძლება ადრეს თქვი, რომ ისეთი გზა, სადაც აი დადიხარ არ ჩერდები. მაგ დროს ყველაზე მეტ ინფორმაციას იწერ და ყველაზე კარგი სავარჯიშოთ ეგ არის, რომ და დადიხარ და არ ჩერდები, იმიტომ რომ ერთხელ რო გაივლი და მე 10 წუთი ელოდები შენი რიგი როდის მოვა, გავიწყდება ყველაფერი და ცივდები, ასე რომ ვთქვა და როცა მე ერთხელ ჩამოვიაროთ და კონფიგურაციებს, ანუ კონფიგურაციები ძირითადი კონფიგურაციები რაც იქნება, შეგვიძლია რომ ნახოთ, მე საინტერესო იქნება. ხო, ანუ ჩქარებიც, ნელებიც რა, რა რომელი არის
და აი ახლა იქ იმოვალზე იქით გადაღმა ის მრგვალი წრე რო არის ეგ იქნება ერთ-ერთი ჩემი აზრით ყველაზე პოპულარული წრე იმიტომ რომ ეგ არის მეორე სიჩქარე დაბალი სიმძლავრის მანქანით ყოფნის რო ეგ წრე დაარტყა და ნუ იდეალური წრე ზოგადად ყველას გონია რომ მარტივი შესაძლებელი არ არის ეგრე ანუ როცა უკვე ნიშნული გაქვს და წრეზე დადიხარ ხო საკმაოდ რთული არის ანუ ისე რომ სრიალებ გონია რომ იდეალური წრე დადიხარ მაგრამ როგორც კი იდეალური წრის ფორმა აქვს გაყვე იმ ზოლს იდეალური წრე არც ისე იოლია ამიტომ ყველას პოპულარული აი წრე იქნება სავარჯიშოდ ჩემი აზრით მოგლით მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაცები გამოვა წელს ბევრი კალენდარი ისეთი დატვირთულია რომ თავის მართლა ერთი ვიკენდი არ არის თავისუფა დაჟე კი არ ჩაბათი არის ვიკენდები სადაც სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება და ხო ორი ღონისძება ერთ დღეს ხო იმიტომ რომ სხვანაირად უკვე აღარ გამოდა ნუ პლატფორმა უკვე გვაქვს გასახანი ძალიან დიდი გვაქვს აქ ანუ არავინ არ შეგვაფერხებს არავინ არ გვეტყვის რომ აი ხლა შემოხვალთ ეხლა ვერ შემოხვალთ ამ დროს შემოხვალთ ამ დროს ვერ შემოხვალთ შესაბამისად ნებისმიერ დროს ზეგ რომ მოგვინდეს რომ შეჯიბრი ჩავატაროთ რაღაც აი თემა შეიქმნა რომ ზეგ უნდა შევიკრიბოთ ზეგ შევიკრიბებით და ხუთ წუთში შევიკრიბებით მაგრამ ზეგ უეჭველი შევიკრიბებით ხო ასვალზე თუ არა გრუნტზე მაინც გრუნტი გამზადებულია უკვე კი გრუნტის ტრასაზე მოდი ორი სიტყვა გითხარი გრუნტის ტრასაზე ლომაძე მოგვიყვა რაღაცები მაგრამ ძირითადად ტრამპლინებზე იყო ლაპარაკი და მე მგონი ცოტა შეეშინა ხალხს და ხო არა ნუ ტრამპლინებზე გამოვაკლოს რა ხდება ტრამპლინზე გეტყვი როგორ რაღაცა ტრამპლინ ძალიან უნდა ლომაძეს ამ თავისი მანქანა ისე მოაწყურო ტრამპლინზე გადახტომა შეუძლია რა ძალიან უნდა რომ გადახტეს მაგრამ ნუ ეგ ტრამპლინთან ხიდი იქნება ანუ ხიდის გადასავლელი ხიდი იქნება და ლომაძე წუხვა რომ ჩვენი ვიდეო დანიგებ მაგას ვიქ ხიდი იქნება მაგრამ რა სისავ ხო არა ხიდი მე იქნება როცა ის გადახტება ანუ სანამ ის არ გადახტება ცოცხალ თავად მე ხიდს მან არ გავაკეთებ რა გადახტეს ჯერ იმიტომ რომ დამიძახეთ რომ გადავი ხო ეგ არ არის ხო ყველა ორი დაგეთ არ არის იული მან გადახტომა ესე რა გამოვიქანე გადახტომა არა ლომაძე ვახსენეთ და გადახტომა ეშინია რა ლომაძე დაგვეცია ეგრე გადახტომა ეშინია ხო და ვისაც არ ეშინია გადმოხტომა მაგის გადახტომაზეც აი კი როგ პირდები მე იღებ რა. დიოს 5 საათზე ავდგები მაგისთვის რომ შენი ტრამპლინი გადავე. ოღონდ თუ გადახვდი ტრამპლინს დავე. ხო, თუ გადახვდი და არა, თუ გადახვდი არა, წარმატები თუ დახვდი თორე გადახომი თუ ის ის კენგურუს გადახდება. გამორთეული წამი. It was at this moment that he knew he fucked up. მოკლედ ესეთი ამბებია, კიდოცაც ყოველას რილუარენის დაწყებას იმედია რომ აპრილამდე შევძლებთ ერთხელ შესვლას და როგორც კი რამე სიახლე იქნება, რა თქმა უნდა, ყველაფერს ნახავთ თქვენც, ასე რომ დროებით, მომავალ შეხვედრამდე.